შინაგან საქმეთა სამინისტროს დეპარტამენტის 112-ის დირექტორი გიორგი ბეჭაშვილი სამდღიანი სამუშაო ვიზიტით ლატვიაში იმყოფებოდა. 112-ის ცნობით ბეჭაშვილი რიგაში გამართულ ევროკავშირის საგანგებო სიტუაციების სამსახურების კონფერენცია 2013 დაესწრო. ვიზიტის მიზანი ევროპის მასშტაბით საგანგებო სიტუაციების მართვის სფეროში გამოცდილების გაზიარება და სხვადასხვა ქვეყნის პრაქტიკისა და იქ მოქმედი საგანგებო სიტუაციების მართვის ცენტრების სპეციფიკის გაცნობა იყო. გაიმართა მაღალდონის შეხვედრები, მოხდა იენასთან, იენას პრეზიდენტთან მის მოადგილესთან შეხვედრა. ასევე ჩვენ შევხვდით რუმინეთის ჯანდაცვის მინისტრს, რომელიც აკონტროლებს 112-ს რუმინეთში და დაიგეგმა მათი ვიზიტები საქართველოში. ამ შეხვედრაზე იყო სხვადასხვა გამოფენები, სადაც პრეზენტაცია გააკეთეს, თუ რა ტექნოლოგიური ცვლილებები იგეგმება მომავალი 112 როგორი უნდა იყოს.